რასაცა გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია. სომეხი ხო არ ახარ გაფიჭეული სომეხი, რა სომეხი რა საუბრ, რა გავცე, ის გავცე. მის მერე დაანებე შოთა რუსთაველი, აშო რუსთაველიაციაო, ეს რო გაიგეთ. ეს ეს ხო არა არა ეს შენი არ არის. მე ახლა ვიყავი იმ ბიჭებთან იმ სისტემაში, მართლა ვაშკაცები იყვე და კომუნისტთა ვერ მეგობრობთ კომკავშირთა რაფერმე მეგობრები, აფერისტები იყვენ და ამ ქურდულ წრეში მქონდა და ის პირველი მოთხოვნილება იყო. ავადმყოფი ნახულობთო, პატიმარსო ნახულობს, აი კანდიდატზე იყო ლაპარაკი. სამართლე, რას ლაპარაკობთ? რა წილში, რა მემარგენეთ წილში, კაცო? რატო გაყარეს საკიანო ერთიდან ის გურდე, ვიცი? შეერთი წილს ართმევდე. მე მეორე სამართალს, ახლა ზოგიერთი რელიგიური ადამიანი არ ამბობს სამართალს. ესენი ვინც იყო ნამდვილი, ან ჩაცხრილეს და ამბობდე სამართალს. და მოიშორეს ესენი ასე ისე ისე ასე გაუშვეს. კაცო, შენ ვინ გეკითხება? იმას აქვს ეს იდეა. თავის იდეა, აი მაგალითად იაღოლეს თავის იდეა. არასწორი ვარ. ამას თავის იდეა, ხო? თუ დავაშევი, დამეჭირე, აგერ ციხეაო და დამაჭინეო. სადყრი, როყრი. აქ ორი ორი რამ დიდი ირგო. ერთი ის ირგოა, რომ ადამიანს უფლებას არ თმე. ესე შენ ზეგავლენა არ გაქვს ადამიანებზე? იმათ არ მართლაც ხონდათ იმათ ზეგავლენა ადამიანებზე. კიდო კი ისინი ასწავლიდე პატეგრის თავს შეერიშნებას, გასვენებაში რომ ქურდი მოკტარიყო და მეორე ქურდი არისულიყო. დამთავრებული საკი, ახლა მდელი მოკტარის კოზები არ ყოფილა რიკა. და ახლა უკვე ბუქარები დაეცეს. არ გაიკეთებ 100-ს, პენსიას მოგი, ჯერა პენსია, მათხოვრული პენსია, მომისა და თავი ურთა კედელზე და სოციალურს მოგიხსი. ვიზ ქართულ სოციალურს ჭირდებოდეს, მე პენსია უნდა ჭირდებოდეს, კაცო. მე ინტერვიუს ვაგესამული. ნახან ჭიათურის მოქალაქე ვარ და აქ მე ვემსახურები მაგარველოს და სათავ სისტემა მოწაულ ქვეყნა 1000 ევრო თვეში ერთ უნდა ჩამიდო ჯიბეში. არ დამემალია მე. და მუშას რამდენი მიცეთ მე ეს არ ვიცი. არ იდგაიო. ახლა გაგსინჯავს თქვენს უყოლეს კორონა გაგგვახტილი. რითი მოიხარით? ღვთისმშობლის დახმარებით ჩამოკარგებოდა გენეტიკური სიძლიერე. თვითონ მაგ ლაბორატორიის ხალხი ამბობდნენ, ეს ქართველებს რა გენეტიკა აქვთ? სადაც შეყარეს ესპანეთ, იტალიას, თუ პასპორტი დაბარეს ხალხი და გენეტიკა არ ვარგიან. ღვთისმშობლობა იმათ არა, ესპანელებზე ვითქოს კაცო, ხო გითხარი? ფეხი რო წამოკრა, თქოს მერსი ხსენია თუდა, ეს დეგენერატ. და კიდეს გაავსო ღმერთთან ხტრებითი გაურობა. და უარეს ისამს კიდო. ახლა ბავშვი ახლა აშინებენ რომ ახლა ესე ვირუსი გამოდის თუ და ბავშვებს უნდა დაეტაკოს. დაენახე ახლა. ნუ გეშინეთ ბავშვებო, არაფერი არ დაგეტაკება. თქვენ თავარია ვაშკაცები იყავით, პატიოსნები იყავით, ეკლესიის ერთგულები იყავით და ისეთი რომ გააკეთეთ ქვეყანას გამოადგენთ. კაცობს ხოლმე ბაბუ, თუ არა და თუ პარაზიტი იქენი, ტელეფონზე დაჯექი. შტერივით იყავი, არცხოჩი ვარგე, ეკლესიის ჩემ ვაში, რა არ ჯობია პატარა ბოქტესა სასწაულში წავიდე, ვიდრე დიდი ვირი გაიზარდოს და გულმაგრისი იყოს.